მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ჩემს ბლოგზე, ჩემს საკუთარ ბლოგზე, რომელზედაც ხანდახან ქსოვის ვიდეოებს ვდებ ხოლმე. Ესე იგი, წინა ვიდეო ჩვენ ჩავწერეთ აი ესეთ ჰორიზონტალურ პეტლებზე, აი ესეთ პეტლი ღილის გასაყრელი ღიობი. ჟაკეტისთვის, ვისაც სურს, რომ ჟაკეტი მოქსოვოს, აუცილებლად უნდა იცოდეს პეტლის გაკეთებაც, ანუ ღილის ღიობის გაკეთება. Ეს იყო ჰორიზონტალური პეტლის გაკვეთილი. Ეხლა უნდა გაჩვენოთ თქვენ ვერტიკალური ღიობი. Ამისათვის მე ესე იგი მივაქსოვ ამას, აი ესე და ვერტიკალურ ღიობსაც გაჩვენებთ. Ეს ჰორიზონტალური და აქ იქნება ვერტიკალური ჭრილი ღილისთვის. Მოვქსოვოთ რამდენიმე აი ესეთი რიგი, აი ესეთი. Ვქსოვ რამდენიმე ასეთ რიგს და შემოგერთდებით. Ძალიან კარგი იქნება თუ ჩემთან ერთად მოქსოვთ. Მოიმარჯვეთ ჩხირები, ძაფი და ქსოვეთ ჩემთან ერთად. Უფრო კარგად აითვისებთ, ვიდრე ზეპირად ყურება. ჩემთან ერთად მოქსოვეთ, ესე იგი ვქსოვთ ახლა ჩვეულებრივად აი ასეთ ქსოვას ვქსოვთ. Ცოტა ერთი რამდენიმე რიგი მოვქსოვოთ და შემდეგ გაჩვენებთ თუ როგორი ქსოვება. Ვერტიკალური ღიობი ღილისთვის, ვინც ხშირად ქსოვს ჟაკეტებს, პოლოვერებს, ასეთი ღილების ქსოვა აუცილებლად უნდა იცოდეთ. Ეს არის გაკვეთილი დამწყებთათვის და ნუ რა თქმა უნდა პროფესიონალებიც ასე ქსოვენ. ღილის ღიობს ვერტიკალურს, ჰორიზონტალურს და ასე შემდეგ. Შეიძლება ღილის ღიობი მოქსოვოთ, როგორც დაგჭირდეთ, როგორც წინ გუმკერძზე შესაკრავად, ჟაკეტის შესაკრავად, აგრეთვე საყელოზედაც, აგრეთვე ქვედაკაბაზე. ხვდებით. Ამიტომ ეს აუცილებლად უნდა იცოდეთ. ღილის ჭრილის, ანუ პეტლი, პეტლებს რომ ვეძახით, პეტლების გაკეთება როგორც ჰორიზონტალურად, ასევე ვერტიკალურად. Კიდევ მოვქსოვ ერთ ორ რიგს და შემოგიერთდებით. Აი ნახეთ, უკვე შეგვიძლია რომ დავიწყოთ ვერტიკალური პეტლის მოქსოვა, ანუ ღილის ჭრილის მოქსოვა. Ვინც ახლა შემომიერთდით, მათვის გავიმეორებ, რომ წინა ვიდეო ჩავწერე აი ასეთი ფორმის ღილის ღიობის მოქსოვაზე, თუ როგორ მოვქსოვოთ აი ესეთი ღიობი, ღილის გასაყრელი. ხო გესმით? ჟაკეტისთვის, ჟაკეტზე მოსაქსოვი აი ესეთი ღილის ღიობი, ღილის გასაყრელი. აი ახლავე გაჩვენებთ, ვინც ვერ ხვდებით თუ რას ნიშნავს ღილის ღიობი. მოვიტან ღილს და გაჩვენებთ. აი ნახეთ, ეს არის ღილი, ხო? ღილი. Და აი დავუშვათ მაგალითად გამოყრა ისა როგორ გამოდის ღილი აი ამ ღიობში. აი ასე, ხო ხვდებით? აი ასეთი. აი ესე ლამაზად ჯდება. აი ასე. ხო ხვდებით? აი ესეთი. ესეთი გაკვეთილი ჩატარდა, ასე ვთქვათ, წინა ვიდეოში. Ასე რომ ჩემო მეგობრებო, ესეთი რაღაცები, ესეთი დეტალები უნდა იცოდეთ, ვისაც აქვს აუშვათ პრეტენზია ქსოვაზე. Ეხლა უნდა მოვქსოვოთ ჩვენ ვერტიკალური ღიობი. Და ნახეთ ახლა როგორი ქსოვება ვერტიკალური ღიობი. მოვქსოვთ რამდენიმე ასეთ თვალს, წაღმართვლებს. ესე. Ну, აი ეს კიდე მოვქსოვო, არა, მეტი არ გვინდა. აი ეს შემოვატრიალოთ. ისევ ვქსოვთ აქეთკენ ახლა უგუღმათვლებით. შემდეგ ისევ შემოვატრიალებთ. ჩანს ხო ყველაფერი?
ვინახეთ, ამაღლდა ეს, ბევრად უფრო გაუსწრო ამ რიგს. Შემოვატრიალოთ. Imisatvis rom kargat davinakhot, kho. Nu, printsipshi chans kidevats. Ai eseti simaglis, nakhet. Ai eseti simaglis gamovida es mkhare. A shemdeg ekhla esets unda avamaglot am simaglende, kho, kesmit, esets. Da amiton unda movksovot esets es mkharets. Imisatvis rom ai es ar gaebas tsapi, amase da amas shoris. Ამიტომ სასურველია. Ნუ შეგვიძლია სხვა ჭხირებითაც მოიქსოვოს, მაგრამ ნუ მე ესე ვაკეთებ გაიოლებულად. გესმით? გაიოლებულია ესე უფრო. Აი, რაღაცა ეს. Მოვქსოვდე ხოლმე ამას. Მიმდინარეობს ქსოვის გაკვეთილი და იქსოვება ვერტიკალური ღიობი. Უკუღმა მხარეა ახლა ეს. Ese, შემოვატრიალოთ. Ხო, ხვდებით ახლა, ეს უნდა გავუთანაბროთ აი ამ მხარეს. Ხვდით ხო, რასაც ვაკეთებ? Tu ce-mi tani ești atât Microsoft, tu pro atvilat ești avlit. Echla amas ați Microsoft, da da gipun de bit. Ai amas, ai am has Microsoft, acam de. Ese, შემოვატრიალოთ. Გაუთანაბრდა, მგონი ხო? Გაუთანაბრდა. Კი ბატონო, ეხლა უკვე შეგვიძლია, რომ მთლიანად მოვქსოვოთ მთელი რიგი. Აი ასე. Გადავაბათ. Ese gamovida es vertikalure ghiobi. Eseti.
Aia se gamoiqureba, nahet. Verticaluri ghiobi. Es verticaluri, es horizontaluri. Acum nahot rogor chardeba chveni ghili. Aici gămoiqure pe ceni petle bine, horizontaluri petli, da verticaluri petli. Aici. Didi madluba ce mă megopreporo, ce mă tânertat igavit, da tavidan bolomde momqevit, tkven uke gecodineba da mis mere rogor iksoveba verticaluri petli da horizontaluri petli. Moksovet, jaketebi bavshebs mouksovet. Aseti petlis daqineba shegizliat kveda kabaze dats, puloverze, puloveris saqeloze da jaketis cin gulze, shesakravat. Didi madluba rom momisminet, didi madluba rom izert ksovis arxs და ხართ ჩემი მსმენელები და მაყურებლები. მომავალ შეხვედრამდე.